მოგესალმებით, მეგობრებო, სალამ მშვიდობისა. მოკლედ საღამოს ვლოგებიც შემოვიდა ნელ-ნელად სვეტში. მოიმარაგე წყალი, იმიტომ რომ ეტყობა ჩემი ლაქტაცია რომ გაქანდა და გახურდა, სუმწურია. ახო, მოდით ვილაპარაკოთ ჩემს სამზარეულოზე. ესე იგი, რამდენჯერაც რამეს ვიყიდი, რამდენჯერაც გამოვიძახებ ან ვიყიდი მაკდონალდს ან რამე საჭმელს, ქვემოთ არის ძალიან ბევრი, ძალიან ბინძური კომენტარები. ანუ ესეთი მსგავსი, რომ უკან რა ფონია და რამეა ადიალა ჩამოაფარე. ადიალა ჩამოაფარე. კიდე ერთმა დამიწერა კიდე რა. მოიცა. ავნახოთ ახლა, ძალიან ხმაური შემოდის, ხო არ დავხუროთ ეს. თორე მე მგონი ჩემი ხმა აღარ ისმის. სადარი. მაგარი ფონი გაქვს უკან, ჯობია სადმე სხვა ადგილას გადაიღო. იქ ფრთხილად დენზე არ მიიწვა. რა ტელეფონი და სკამი, შპალერი იყიდე ჯობია და მრავალ წერტი და ეთყობა მრავალ წერტილი, იმიტომ დაუძლა რომ კიდევ ბევრი ქონდა სათქმელი და ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც აქ კომენტარებში დამიცავით და ჩემ პოზიცია დაიჭირეთ. სალომელისენკო მუთხრა უფლის გეშინოდეთ და დენზე თქვენ არ მიიწვათ. თუ არ მოგწონს რას უყურებ, შენც არ მყავდე ახლა აბრეშუმში გაზდილი. ცოტა ზდილობაც კაი საქონელია. დენზე ზუსტად ის ადამიანი იწვევა, ვინც სხვას უსურებს ცუდს და თუ არ მოგწონს რატომ უყურებ, გაძალებს ვინმე. ან ეკლესიაში არ დადიხარ, ან წირვალოცვაზე, რომ იცოდე ყველაზე დიდი ცოდვა სხვა ადამიანის დამცირება და მისკენ თითის გაშვერა და ყველაზე დიდი ცოდვა სხვას უსურვა ცუდი. უფლის გეშინოდეს, ჩვენ მოგწონს და ვუყურებთ. შენ თუ არ მოგწონს რას ჩაუჯექი. თან პატარა ბავშვიან ქალს ეუბნები, დენზე არ მიიწვაო, ტაძარში წარი და სანთელი დაანდე. იქნებ შენ ცოდვებს ცოტა მაინც ეშველო, სიღარიბე არ არის დასაძრახი. შენაირი ადამიანები რომ არსებობენ, ეს კი ნამდვილად ბუნების შეცდომად მიმაჩნია. ძალიან ბევრი დაეთანხმა. ძალიან ბევრმა დამიცვა და მე მინდა მოკლედ კომენტარი ყველას აბსოლუტურად სათითაოდ და ცალ-ცალკე და ყველას ერთად მინდა რომ გითხრათ მადლობა ყველას, ვინც ხართ ჩემთან, ვინც მხედავთ მე როგორი ვარ და იმიტომ ხართ ჩემთან და არა ჩემი კედლების გამო. ესე იგი, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს ძალიან კაი კედელი და შეიძლება არაფერი არ ჰქონდეს მოსატანი ადამიანების გულებამდე. და კიდევ, ანუ კიდევ არის ის მომენტი, რომ მე ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რომ აი პროცესი ყველაზე დრაივულია და ყველაზე საინტერესოა, ყველაზე სასიამოვნოა, ყველაზე მაგარია. ანუ როცა მიდიხარ, მაშინ არის მაგარი. მე ბევრჯერ მითქვამს, რომ როცა გადავწყვიტე რომ YouTube-ზე გამეკეთებინა ჩემი არქივი, ფიქრობდი რომ ანუ რადგან ადრე რომ ვუყურებდი ბლოგერებს, ჯერ ქართული YouTube-ი არ იყო ისე განვითარებული, ძალიან ცოტა ბლოგერი იყო, ვუყურებდი ძირითადად უცხოელებს და უმეტესობა იყო აი ძალიან ისეთი იდეალური გარემო რა ყველაფერი, ხო? და ანუ ფიქრობდი მე გამეკეთებინა თუ არა. იმიტომ რომ ადამიანებს აქვთ ახასიათებს ესეთი რაღაცა, რომ ანუ თუ მაგალითად წარმატებული ხარ, თუ უკვე ხარ შენ ზენიტზე, მოდიან და კუც გიქიცინებენ და გილოკავენ ერთ ადგილს ბოდიში ამ გამოთქმისთვის, მაგრამ აი აბსოლუტურად ზუსტად გამოხატავს მათ პოზიციას და ხასიათს. ხოლო თუ მაგალითად იქ მწვერვალზე კი არ ხარ და აი აბსოლუტურად ქვემოთ ხარ გზის დასაწყისში, მაშინ მოდიან და ფეხს გაჭერენ, რომ მიწაში მაგრად ჩაგაჭედონ და რომ შეგირყიონ შენი თავის რწმენა და ანუ რომ ეს ხალხი არის ძალიან
როგორი იცით, დაბალი თვით შეფასების საწყალი უბედური, არ აქვთ თავისი პირადი ცხოვრება და თან არიან ძალიან ბოროტები, გაბოროტებულები. იმიტომ რომ ცხოვრებაში არ აქვთ სიყვარული და იცით რას აკეთებენ? ვითომ შეტყიათ გული ჩემზე, მე რას ვჭამ, იმაზე ჩემი კედლები როგორია, ჩემი ოჯახის წევრებზე, ჩემ შვილებზე, და სინამდვილეში, ანუ ეს ყველაფერი ჭირდებათ თავისი სიბოროტის შესანიღბად. იმიტომ ხო ვერ გეტყვის ადამიანს, რომ მე ისეთი ბოროტი ვარ, რომ ხედავ ცუდად ხდები, არა? უნდა გითხრას, რომ აი კედელი გაქვს ცუდი და აი ამიტომ ხდები ცუდად ამას რომ ხედა. ხო და მე როცა მივიღე გადაწყვეტილება, ეს იყო უკვე ზრდასრული ადამიანის გადაწყვეტილება, ანუ როცა მივიღე გადაწყვეტილება, გადამეღო ყოველდღიური ვლოგები და არა თქვათ რაღაც ერთ კონკრეტულ ადგილას დადგმული რამე, ძალიან ბევრნაირი შეიძლება გადაიღოს, სულ არ გამოსცე შენი ფონი. ან ბოლოს ერთ ადგილს მოაწყობ, არ არის ეგ პრობლემა, მაგრამ მე გადავიღე, გადავწყვიტე, გადამეღო lifestyle ვლოგები, ანუ ჩემი ცხოვრება ყოფილიყო, სადაც მე თქვენ გაგიზიარებდით ჩემს რეალობას და ზუსტად ჩემი მთავარი მოტივატორი, ინიციატივა აი ის იყო, რომ აი ადამიანებს, ვისაც არ აქვთ, ხო, ვინც ჩემს მდგომარეობაში არიან, ვარჩვენო მაგალითი, მაგალითი იმისა, რომ არასდროს არ არის გვიან, მაგალითი იმისა, რომ ყველა ფერი შეგიძლია, თუ შენ თავის გჯერა, თუ შენ საყვარელ საქმეს აკეთებ და რომ შენ ხარ შენი რეალობის ბატონ პატრონი და შენ შეიძლება ყველაფერი შეცვალო და ეს ყველაფერი დამოკიდებულია შენზე. და მე ყოველთვის როცა აღმოვაჩენ ხოლმე, რომ რაღაცა გზის მხოლოდ დასაწყისში ვარ და მაქვს დანიშნულების ადგილი, სადაც მინდა მივიდე, ხო? ყოველთვის ფიქრობ ხოლმე, რა კარგია, რა მაგარია, რომ ხა დასაწყისში ვარ, იმიტომ რომ საინტერესო გზა მელოდება წინ, იმიტომ რომ მე ვარ ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავგადასავლები. და შესაბამისად მე ცხოვრების სირთულეებს, რაც შეიძლება მაგალითად ვიღაცასთვის ძალიან დიდი სირთულე იყოს, აღვიქვამ როგორც დრაივად, როგორც საინტერესო თავგადასავლად და გზად, რომელიც უნდა გავიარო. მე ძალიან მინდა, რომ ეს გზა გავიარო თქვენთან ერთად და ძალიან მეც ვირფასებ. აი მაგალითად როცა ვთავ ხოლმე ძველ ვიდეოებს, თუნდაც სადაც ეს ტელეფონი ვიყიდე, ძალიან დიდი სიხარულით განვიცდი ხოლმე იმ ყველაფერს თავიდან და ვიცი, რომ თქვენმა ან დიდმა ნაწილმა იცის ეს ტელეფონი როგორ ვიყიდე. ასევე ეს ეხება იმას, რომ თქვენ იცნობთ ჩემ შვილებს, თქვენ იცნობთ ევიტას, იცის მისი როგორ როდის დაიბადა, როგორ დაიბადა, მთელი ამბები მოკლედ, ანუ აი მე რა რაღაცა ნივთ შევიძენ, ხო? აი თქვენ ეს იცით და ხო აი კიდე იმაზე იყო დაცინვა, რომ ჭიქაში მიყრია შაქარი და არა საშაქრე და საშაქრე იყიდე. ხო და ანუ მე მაგალითად ეგეთი რაღაცები არ მიმაჩნია გრეხად, ასე ვთქვათ, და არ მიმაჩნია აბსოლუტურად არაფრად. კიდე მეუბნებიან ხოლმე ყოველი ჭამის ვიდეოს დროს, მეუბნებიან იმას, რომ ჯობია კედელი გააკეთო. ვიყიდი ტანსაცმელს, მეუბნებიან ჯობია კედელი გააკეთო. ვიყიდი საჭმელს, მეუბნებიან ჯობია კედელი გააკეთო. ვიყიდი ტელეფონს, მეუბნებიან ჯობია კედელი გააკეთო. და მე ამაზე მაქვს ძალიან კაფიო პასუხი და ძალიან გარკვევით შემიძლია ავხსნა ეს პოზიცია, რომ ანუ მე როცა არ მაქვს იმდენი, რომ ვიყიდო საჭმელიც, ტანსაცმელიც და ტელეფონიც და პლუს ეს ყველაფერი გავაკეთო, მე მირჩევნია, რომ ავირჩიო ჩემი თავი, ის რომ გემრიელად ვჭამო მე, ჩემმა ოჯახის წევრებმა, ის რომ მეცვას ნორმალური ტანსაცმელი და მქონდეს ის ტელეფონი, როგორიც მე მინდა. იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრება, აი წამიერ, შეიძლება ხვალ ადამიანმა დაიძინოს და ხვალ უბრალოდ არ გაიღვიძოს ყველას გვაშოროს ეს ღმერთმა, მაგრამ ხდება ასეთი რაღაცები. ხდება ძალიან ბევრი უბედურება და მე არ მინდა, რომ ვაგროვებდე ფულს იმისთვის, რომ კედელი გავაკეთო და მე და შემ ოჯახის წევრებს ყველაფერი მოაკლო ამის გამო, რომ აი კედელი უნდა გამეკეთებინა. და აი წარმოიდგინეთ, უბრალოდ რა სისულელეა. ანუ მე გავაკეთებ კედელს მაშინ, როცა მექნება ამ კედლის გაკეთების ფული პლუს იმაზე, რომ ჭამო ნორმალურად, ჩავიცვა ნორმალურად და მქონდეს ის ტექნიკა, რაც მე მიყვარს, იმიტომ რომ მე ტექნიკა უზომოდ მიყვარს. გარდა ამისა, ეს მაკდონალდსის საჭმელი და ესეთი
საჭმელი საერთოდ არის ჩემი არქის ერთ-ერთი ანუ კონტენტი, ასე ვთქვათ, ხაზი, რომელიც ხალხს უყვარს, რომელსაც ხალხი ელოდება და მე ეს უნდა გავაკეთო. მე ძალიან მიყვარს, ანუ მე არ ვარ ისეთი ადამიანი, რომელიც მარტო იმისთვის გააკეთებს, რომ მაგალითად ყურებადია. მე ვაკეთებ იმას, რაც ხალხსაც მოწონს და მეც მომწონს. და ნუ ამას ჭირდება გარკვეული ფინანსები, ჭირდება და სხვა გზა არ არის. აი ძალიან ბევრი ძალიან ბოროტი ადამიანი. აი მაგალითად ერთმა რა დამიწერა, შენო ნახევარი გადამიჭამეო, შენო ჯახი წერეზო, მეორე ნახევარი დაუდე და თავი იმით გაიმარდა, რომ უკმაგი უნდა გადავიღო და მე დაუწერე, რომ მე მეთქი ორი ცალი ქათა მიიღიდე, შიშობრა იმეთი უნდა გაგიცრუა მეთქი, იმიტომ რომ ორი ცალი, მართლა ორი ცალი ქათა მივიყიდე, იმიტომ რომ ერთ ნახევარი დამეტოვებინა ოჯახისთვის და ნახევარი მე მეჭამა. და აი რომ წერდი ამ კომენტარს, წარმოვიდგინე თუ როგორი იმეთ გაცრუებული დარჩა ეს აღარ მინახია მე რა ვიცი რა მე დაწერა თუ არა. აი რამდენად იმედ გაცრუებული დარჩა ჩემი ამ პაზუხით დარწმუნებული ვარ. ანუ სინამდვილეში ხო ჩემი ოჯახის წევრები ასეთ ხალხს საერთოდ არ აინტერესებს, ხო? აი ისევე როგორც ჩემი მეძუძური დედობა და ის თუ რა შევჭამე. ნუ ეს ალკე თემაა ის, რომ დედას ჭამს, ეს მე რო KFC-ს ჭამ, ქაზმის ფრთები არ მიცურავს რძეში. ძემზადება სისხლისგან და მოკლედ ეს ცალკე თემა და მიუხვდი კიდე იმას, აი ჩემი ლაქტაციის ამბებს, რომ ძალიან დიდი სიბნელეა ამ სფეროში და გადავწყვიტე გავაკეთო ხაზი ლაქტაციის შესახებ, მე თვითონ შევისწავლო ეს ყველაფერი და გავაკეთო ჩემი პრაქტიკიდან, ასეც მე ახლა გავდივარ და პლუს იმ ბოლო ასე ვთქვათ სამედიცინო ცნობებიდან რაც გვაქვს და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრ დედას გამოადგება, აი როგორც მაგალითად მე ვარ, როცა ხა ამდენი რამე გაინტერესებს, არიცი, როცა პედიატრი პირველი შესაძლებლობაზე გეუბნება, მიდი დაუმატმიეცი დამატება და ანუ მინდა რომ აი ლაქტაციის თემა იყოს ძალიან კარგად განხილული ჩემს არხზე და იმედი მაქვს რომ მოვახერხებ, დავადგავ თავს და აი ამას გავაკეთებ. ფიქრობ ძალიან კაი საქმე იქნება მომავალი დედებისთვის და ჩვენი მომავალი საყვარელი ბავშვებისთვის. ხო, აი ესე ამაზე გიპასუხეთ, რომ რატომ ვჭამ და რატომ არ ვაკრავ შპალერს. საშაკრეს რაც შეეხება IKEA-ში მინდა წასვლა რომ ვიყიდო შესაბამისი ჩემთვის მაგიდა, სადაც მოვაწყობ სამუშაო ადგილს და ვაპირებ რომ მაშინ ვიყიდო ეს საშაკრეც, ან როცა ფიქს პრაისში წავალ და იქამდე რომ მაგალითად ამაში ეყაროს, ჩემზე სასუთარა ისახება, სასუთარ მანერვიულებს ეგ ამბობ. ხა აი ადი ალას ხო ნაღდა თარაზოს არ ჩამოიგინე უკან და აი ვერ წარმომიგინე რა დონის ადამიანი უნდა იყოს, რომ უკან ჩამოიგინეს ადიალა. არ ვიცი. აი მე არ მცხენია ჩემი რეალობის და მე ბევრჯერ მითხოთ, მე მეამაყება ის, რომ მე აი ამ კედლებში ვზივარ და თქვენ მყავხართ. ის ხალხი, ვისაც მე უყვარვარ. ის ხალხი, რომელსაც შეიძლება მე დამინახოს. ან ჩემი კედლები კი არა, მე დამინახოს, მე ვუყვარდი. იმიტომ რომ მე რო ავალი იქ სადაც უნდა ავიდე და იქენ გადმოვიხედავ, ყველა მეტყვის რომ უყვარვარ. მაგრამ აი ეხლა ვისაც გიყვარვართ, ხო? აი ის ხართ ნამდვილი ადამიანები, ისინი ხართ ჩემები. და ეს ჩემთვის ისეთი ძვირფასია, რომ აი მეტი უბრალოდ არ შეიძლება. ეს მე თვითონაც, ანუ შემიხედია ჩემი ვიდეოებისთვის და გამცინებია და იგივე სიამაყის გრძნობა გამჩენია გულში და ნინი აი როგორ კეთლებში ზიხარ და ეს შენ 20000 იყავს, იმიტომ ყავს რომ იმსახურებ. ამ ქვეყანათ არაფერი არ ხდება დაუმსახურებლად, მეკობრებო. ერთმა ვიღაცამ დამიწა, ვაიმე, ამას უნდა ყავდეს 20000 გამომწე და ჩემს შვილს კიდე 7 ადამიანი და მე მას არაფერი არ ვუპასუხე, არ ჩავთვალე პასუხის გასცემის ღირსად, მაგრამ გავიფიქრე, კი იქ ალბატონო, მე უნდა მყავდეს 20 და შენ შვილს 7, იმიტომ რომ ხალხს არ ეშლება. იმიტომ რომ თუ პირიქით უნდა იყოს, მე ვეყოლებოდა 7 და იმას ეყოლებ და 20-ა. და ჩვენ ვიცი გამრავლდებით, 100-იც გავხდებით. მე და თქვენ ერთად გავარემონტებთ სახლს, ერთად გამოვიცვლით სახლს, ერთად ვიყიდით მანქანას, ერთად გავაკეთებთ მე და თქვენ ყველაფერს და მე ძალიან მეყვარებით თქვენ, ძალიან მეყვარება აი ეს ყველაფერი, იმიტომ ეს ყველაფერი ჩემი სულის ნაწილი. ეს არის ის, რომ მე
ეს არის ის, რომ მე ჩემი საყვარელი საქმით შევცვლი ჩემს რეალობას, ჩემი აი ამ ხელებით და ვინც ხედავთ ჩემს შინაგან სამყაროს, ვინც ხედავთ მე როგორი ვარ, ყველანი უზომოდ მიყვარხართ და უზომოდ მიხარიხართ. თქვენ ხართ ჩემი მზე, რომ აი ოთახში რომ შემოხვალ და ირო ანათებს, ხო? ვინც არ უნდა რაც არ უნდა დამიწეროს ისი ბინძურები. უკვე მეცინება მაგაც, ეცით რა არის? შეხოთეშორის მე დავაკვირდი იმას, რომ ბავშვებში ძალიან ბევრი მიწერს თინეიჯერი. ისეთ სიბინძურეებს წერენ ხოლმე, რომ გამიკვირდება, რომ აი ამ ასაკში ასეთი სიბინძურე საიდან? აი თუნდაც ჩემს მის ნინი კვირიკე რომ აქვს გვერდი Facebook-ზე, იქ დამიწერა ბავშვმა, რომელიც უბრალოდ 8 წლის, მაქსიმუმ 10 წლის, იმა გოგო მეზიზღები ნინიო. აი ადამიანი რომელსაც არ ვიცნობ, თვალით არ ნახია და რომელიც ასეთი პატარა და მას შეუძლია რომ ძულდეს ადამიანი, აი ასე უმიზესოთ. ძალიან მეწოდებიან მე ეს ადამიანები. აი ქრისტე ხომ ამბობდა რომ არ იციან რა შეჭადიან და ცოდონი არიანო, ხო? ეს ადამიანები ვერ ხვდებიან რომ არ აქვს მნიშვნელობა როგორი საშაქრე გაქვს, არ აქვს მნიშვნელობა როგორ კედლებში ხარ, თუ შენ შიგნი და ლპები და ყარ ხარ, ხო? აი არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს სხვადანაირ ჩვენს მეგობრებო და ძალიან სამწუხაროა რომ ზოგი ამას ვერ ხვდება. თუმცა ეს ხალხი არის ცოტა, მაგრამ სიბინძურე ხო იცით როგორია? ყარს და ჩანს ძალიან. თორე ჩემი გამომწერების ძალიან დიდი პროცენტი ხარც ძალიან მაგარი, ძალიან კარგი და მე ძალიან მაბედნიერებს ეს და מחარებს. და ახლა უნდა ბლოკავ და დაუბლოკავ იმათ, ვინც აი უაზრო ბინძური, ესე ენერგიის გამომძალველი ენერგოვამპირები, ან აუცილებლად ბლოკავ და დავბლოკავ. ასევე ბლოკავ იმ ადამიანს, ვინც პირდაპირ მოდის და გაგინებს. იმიტომ რომ აზრი არ აქვს ხა ეგეთები არ დაბლოკავ არანაირად და ნუ ვტოვებ იმათ, ვინც ვისაც აქვს სიბინძურე, მაგრამ ვისაც იმედი მაქვს ხოლმე, რომ შეიძლება რაღაცა ეშველოს და იმათ არ ვბლოკავ ხოლმე. ხო, აი ესეთი სიტუაციაა და ეს ყველაფერი მინდოდა რომ მეთქვა თქვენთვის. ამ საღამოს ვაპირებდი ისო სხვა რამეზე მელაპარაკა, მაგრამ ისეთი პოლემიკები აიწია ამ ჩემ სამზარეულოსთან და საჭმელთან დაკავშირებით, რომ რა ვიცი, ამიტომ გადავწყვიტე რომ ამაზე მელაპარაკე. არ ვიცი, მე მგონი ამომწურავად ვილაპარაკე. მე ხო არასდროს შპარგალკა არ მაქვს, მე ხო არასდროს არ ვიწერ არაფერს და ყოველთვის ისე ჩემი აი ეს სულიერი ლიდერები ამას ეძახიან მდინარებას, ანუ პატოკ. ანუ რაც მოდის იმ მომენტში სულიდან, ხო? აი იმას გაძლევ თქვენ და იმას გიზიარებ და ეს ყველაზე ძვირფასია, ეს ყველა ლამაზ კედელზე, ლამაზ საშაქრეზე, ანუ ყველა გარეგნულ ჭურჭელზე უფრო ძვირფასია, იმიტომ რომ წყალი, რომელიც არის სასწაული, ჩვენი სიცოცხლე, ჩვენი უდიდესი შემადგენელი ნაწილი, ხო? არის ჩვენი დედამიწის გულში, მიწაში არის ძალიან ბევრი სიბინძურე, შეიძლება ვიღაცას ტალახად მოეჩვიოს, მაგრამ შიგ აი ამ მიწაში არის ეს დიდი სიწმინდე, ხო? და ანუ მთავარი კი ახლა ამ ჭიქაში რაც ხა ეს ჭიქა როგორი ლამაზია, ხო? მთავარი ის არის არსია. მოკლედ იმის თქვა, მთავარი არსია, ხო? და როცა შიგნით არის ლამაზი არსი, მე მჯერა იმისა, რომ ერთ დღესაც ეს გარეთაც გამოვა. ანუ შეიძლება ეხა შენ სხვა რეალობაში ხარ. ანუ ძალიან ადვილია რომ შენ დაიბადო მდიდარი ადამიანის ოჯახში. ძალიან ადვილია რომ 80000-იანი მანქანაა ჩვენო ხალხს და ვაუ, გითხრა და მაგარია და ამ ადამიანების 99% თვითონ მანქანა საერთოდ შეიძლება არ ყავდეს. შეიძლება თვითონ ძალიან უჭესნა სხვის ის დანახვა უხარია და ვაი მე ზემოთ, ქვემოდან ზემოთ უყურებს და ვერ გაგიბედავს რო ასეთი რამე გითხრას, როგორსაც მე მეუბნებიან ხოლმე. ასევე ძალიან ადვილია როცა ანუ უკვე სადღაც ხარ ზემოთ, ხო? და ანუ ქვემოთ პოზიციას აჩვენებ ამ ყველაფერს და ეს გაცილებით ადვილია, რომ აი ამ შემთხვევაში გზა გაიკვალო და გაცილებით რთულია, როცა და ძალიან დიდი სიმამაცე ჭირდება ამას, რომ აი ამ ქვევიდან გაბედო, ეს აჩვენო, ეს გაუზიარო, მით უმეტესო ძალიან ბევრი ბრალდება, ძალიან ბევრი სიბინძურეა, ძალიან ბევრი შანტაჟია, ასეთიც მქონდა, ფულს მთხოვდნენ, მაშანტაჟებდნენ და ფულს მთხოვდნენ, არა და თვითონ დააშავა ადამიანმა. ხო,
აი სასწაული ხო? და ესე იგი, ანუ ეს არის ეს მოითხოვს ძალიან დიდ სულიერ სიმტკიცეს, ეს მოითხოვს შეიძლება შენ დაინახო, რომ მე ვიღაცას უხეშად ვუპასუხე კომენტარებში, მაგრამ შენ ვერ ხედავ იმას, რა სიბინძურე ტრიალებს გარშემო, რომელსაც მე ყოველ დღე ვასუფთავებ. მე გაცნობიერებულად წავედი ამაზე, მე ვიცი, რომ ბრბო არის ასეთი და ის ხალხი, ვინც ადამიანს დასცინის, იმიტომ რომ რაღაცა არა აქვს, ეს არის ბრბო. ანუ ამას სხვა რაღაცას ვერ დაუძახებ. მათი აზრი არ შეიძლება გაითვალისწინო, მე მეუბნებოდნენ ხოლმე ზუსტად ისინივე, რომ შენ ჩვენ ხალხის აზრს არ ითვალისწინებ, მე ვითვალისწინებ თქვენს აზრს, ჩემი მაყურებლების აზრს, რომლებიც ხედავენ მე როგორი ვარ და მეც ადამიანი ვარ, მე შეიძლება რაღაც შემეშალოს, ხო? და თქვენ რომ მეტყვით, მე ამას გავითვალისწინებ და გამითვალისწინებია კიდევაც ბევრჯერ. მაგრამ როცა ადამიანი ბოღმას განთხევს და ისე გეუბნება, ხო? ის არაადეკვატურია. ის და შეუძლებელია, რომ შენ არაადეკვატური ადამიანის რამე გაითვალისწინო და ნორმალური ადამიანი იყო, ხო? ეს არის აბსოლუტურად შეუძლებელი. გავიქაფე. ამიტომ მე უკვე იქამდე დავედი, რომ მეწოდებიან ძალიან ეს ხალხი. მეწოდებიან ის თინეიჯერები, ვინც სხვას დასცინის, კიდე უფრო მეწოდებიან ის ასაკიანი ხალხი, ვინც ამის გამო დასცინის სხვას, იმიტომ რომ თინეიჯერს იქნება და კიდე აქვს შანსი, ანუ წინ რომ ცხოვრებას გაივლის, იქნება და რამე შანსი ქონდეს, მაგრამ აი ცხოვრება რა უკვე გაიარა და ბინძური დარჩა, იმ ადამიანს უკვე შანსი აღარ აქვს, ხო? და რა ვიცი, აი ძალიან მეწოდებიან მეცინება ხოლმე და თან კიდე რა ახასიათებთ, იცი? აი აქვთ ხოლმე ერთ რაღაც ჯერ იყო და საერთხი მანქანაზე ქონდათ. ვაიმე, ჩაციკული. ეხლა არის და ამ კედლებზე, ანუ ერთი ვიღაცა გენიოსი გამოვარდება რაღაცა სიტყვის და მერე ეს ყველანი, ეს ბინძური ხალხი მიყვება და აი იმ ბინძურას ატრიალებენ. აი საერთხი მანქანა ეს ატრიალებს ხოლმე. აი ეს ჩაიხვევენ და ანუ იმის ფანტაზიაც არ აქვს, რომ რაღაცა ახალი მოიფიქრონ და ის გითხრან. და მერე კომენტარებში ერთმანეთს წერენ იქ რაღაცებს და მოკლედ აი რა ვიცი. არც ღირს ამ ყველაფერზე საუბარი, უბრალოდ მე მინდოდა მეთქვა აი ის არსი, რატომ ვაკეთებ მე აი ამ გარემოში, რატომ არ ვაფარ ადიალას, ხო, და მავიწყდა. ღალი ჩაიყო თუ ადიალა. რატომ არ ვაფარებ ადიალას? ფიქრობ, რომ ძალიან დიდი მოტივაციაა. მე რომ მაგალითად 5 წლის მერე დარწმუნებული რომ სულ სხვა ადგილას ვიქნები და ამას თქვენთან ერთად გავაკეთებ და როცა ადამიანს შეიძლება 5 წლის აი ახლა აი აქაც მოახვიოს და ის კედელი ნახოს და მერე 5 წლის მერე ხო ის ადამიანი იტყვის რომ მეც შემიძლია, მეც შემიძლია ჩემოცნებას გავყვე და აი მომწერა კიდეც ბევრმა ადამიანმა მომწერა ძალიან, რომელმაც მითხრა რომ მე ვარ ზუსტად ახლა აი ამ გზაზე, შექმნის გზაზე, შენების გზაზე და იმედია, როცა მე იქ ვიქნები, სადაც მინდა რომ ვიყო, მე და შენ ერთმანეთს შევხვდებით. იმიტომ რომ შენ მე მაძლევ ძალიან დიდ მოტივაციას და ჩემთვის აი ეს არის ხოლმე ძალიან დიდი რაღაცა, ძალიან დიდი ბედნიერება და ძალიან მიყვარხართ. აი ამდენი სიბინძურე იყო კომენტარებში, მაგრამ მიუხედავად მაგისა, ძალიან ბედნიერი ვიყავ, იმიტომ რომ მე წავიკითხე თქვენი, ჩემი ადეკვატური მაყურებლის კომენტარები, რომელმაც აბსოლუტურად დაიცავით ჩემი პოზიცია ისე, რომ მე ერთი სიტყვაც არ მიქოს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. მადლიერება არის ყველაფრის დასაწყისი ამ ქვეყანა. თუ ადამიანს არ გააჩნია მადლიერება, იმას არ გააჩნია არაფერი. ის ადამიანი წინ ვერ წავა. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას და თითოეულს იმისთვის, რომ ხართ ჩემთან, იმისთვის, რომ მიყურებთ აი ამ კედლებში, იმისთვის რომ გიყვარვართ აი ამ არსისთვის, რაც ჩემშია შიგნით და იმისთვის რომ ჩვენში არის აი ეს გაცვლა, გამოცვლა ენერგიის, სიყვარულის და მე ძალიან მიყვარს ეს ყველაფერი, ზუსტად იმიტომ რომ ნამდვილია. მე არ მეყვარებ და მე ვერ ზუსტად ვიცი რომ მე რო ვამონტაჟო, მე რო ერთ ადგილას ვიღებ და მე რო სცენარს ვწოდე, მე არ მეყვარებოდა ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი იქნებოდა რაღაც ბიზნესისთვის, მაგრამ ეს არ იქნებოდა გული და მე ამას ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ მე არაფერი არ გამიკეთებია ცხოვრებაში, ისე რაც მე არ მიყვარს. არ შემიძლია. არ შემიძლია ჩემი ერთი ცხოვრება დავხარჯო იმის კეთებაში, რაც მე არ მიყვარს. და მე ეს ყველაფერი ძალიან მიყვარს. მე ეს ყველაფერი ძალიან მაბედნიერებს. თქვენ მაბედნიერებს და ეს ჩემი საქმე და აი ამ ერთიანობას რო გვცნობს ერთად გულის სიყვარული და სიხარულით მეუბნება. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო ამისთვის, კოცნით. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. ხვალ მინდა მოგიყვეთ ჩემი გადაწყვეტილების შესახებ, რაც გადავწყვიტე. ასე ხვალ ამის განხილვა იქნება აუცილებლად. გავერკვია უკვე ყველაფერში და შემიძლია რომ ჩაგიწეროთ განხილვა, ძალიან საინტერესო, ძალიან საყვარელი და ასევე მოტივატორია ძალიან დიდი.
თუკი ადამიანს უნდა ფიზიკური აქტივობა ქონდეს და ეს კი ძალიან მნიშვნელოვანია თამე თანხმებით. და ეს ყველაფერი იქნება ხვალ და ვაანონსებ ხვალინდელი დღე. და კიდევ სხვა მრავალი, რა ვიცი. ძალიან მიყვარხართ, კოცნით, მშვიდობიანი ღამე, როგორც უკვე გითხარით. და ყველაფერი საუკეთესო თქვენ. ხომ ვიცით ჩვენ? ჩვენ მაინც ხომ ვიცით, რომ ყველაფერი უკან ბრუნდება. ასაც მე შენ გისურვებ, ის მე მიბრუნდება. ასაც შენ მე მისურვებ, შენ გიბრუნდება. ეს არის ასე. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. თუ აქამდე უყურეთ, მიყვარხართ ძალიან. ესე იგი, ჩემი ხართ. და დამიწერეთ კომენტარებში, ვინც უყურეთ აქამდე. და გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გამოგიწერიათ და თუ აი ეს მოგწონთ, რაც შიგნით არის. და თუ რაც ჩემია, ის თქვენია. მიყვარხართ ძალიან. ბაკა.